გილამშიდობისა. ეს საქართველოს პირველი არქივია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სულთო თარგმანი. დღეს ჩვენ ადამიანზე ვსაუბრობთ და თქვენთვის ეს სრულიად ბუნებრივი და ლოგიკურია. Დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანზე ისევე როგორც საუბრობთ ამის შესახებ გუშინ მრავალი წლის მანძილზე და ისევე როგორც ყოველდილი თქვენთან სტუმრად მოსვლისას ჩვენ ვსაუბრობთ რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანის სიცოცხლე, როგორი გასაფრთხილებელია იგი და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე, ანუ ადამიანის სრულ ფიზიკურ, მენტალურ და სოციალურ კეთილდღეობაზე. Იმასაც ვიმეორებთ ყოველდღიურად, რომ თანამედროვე ადამიანს აღარ ყოფნის უბრალოდ დიდხანს სიცოცხლოს. თანამედროვე ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იცხოვროს კარგად. Ამიტომ გვჭირდება ჩვენ დღეგრძელობაზე ფიქრი და ზრუნვა და ამიტომ გვჭირდება ადამიანის ცხოვრების ხარისხზე ფიქრი და ზრუნვა. Tu ჩვენ საუბრობთ ადამიანზე, როგორც ერთ მთლიან ორგანიზმზე, იგი გარემოსთან მუდმივ კავშირში იმყოფება და ამაში არის სიცოცხლის არსი. Მაგრამ გარკვეული პრინციპების გათვალისწინებით, ჩვენი სხეული ისე აგებული, რომ ჩვენსა და გარემოს შორის არსებობს ბარიერი. Და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ბარიერი ჩვენსა და გარემოს შორის არის ჩვენი სხეულის ყველაზე დიდი ორგანო, რომელსაც კანი ჰქვია. Ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს კანს. Დღეს ამის შესახებ სხვადასხვა კონტექსტში საუბრის შესაძლებლობა გვექნება, მაგრამ დღეს უნდა გავითვალისწინოთ რამდენიმე პრაქტიკული მხარე საკითხისა, რომელიც უკავშირდება კანის ჯანმრთელობას ერთი მხრივ და მეორე მხრივ მთლიანად ორგანიზმის მდგომარეობას, სეზონური თავისებურებების გათვალისწინებით და იმ პრობლემებისა და რისკების გათვალისწინებით, რომელიც ზოგჯერ გვახსოვს და ზოგჯერ უნებურად დაგვავიწყდება ხოლმე. Ვიდრე უშუალოდ ამ თემებზე ვისაუბრებ, ტრადიციულად სიახლის ბლოგით დავიწყებ. Დღევანდელი ჩვენი სიახლე ცოტა არ იყოს უჩვეულოდ მოგეჩვენებად, იმიტომ რომ ყოველდღიურად ჩვენი საუბარი მზესთან ურთიერთობის რისკებზე გაგახსენებთ, როგორ ფრთხილად ვუდგებით ჩვენ ამ საკითხს. Მაგრამ კვლევა, რომელიც ჩვენმა ფინელმა კოლეგებმა გამოაქვეყნეს, არის ძალიან დასაფიქრებელი და ეხება არა მარტო ფინეთის მაგალითს, არამედ ჩრდილოეთ ევროპის მოსახლეობას და უკავშირდება მზესთან ექსპოზიციას, ანუ პირდაპირი მზისხივების გავლენას. Კვლევა თავდაპირველად ძალიან მასშტაბური იყო, ათასობით ადამიანი იყო ჩართული, თუმცა საბოლოოდ კვლევით ჯგუფში ჩამოყალიბდა ასეთი რაოდენობა 1828 პირი, რომელთა საშუალო ასაკი გახლდათ 41,900 წელი. Ეს რატომ არის ასე მნიშვნელოვანი და რატომ ვაკონკრეტებ ამ რიცხვებს? Იმისათვის, რომ შედეგები სანდოობა უფრო ობიექტურად შევაფასოთ. მეცნიერები ამ ადამიანებს და მათ ურთიერთობას მზესთან აკვირდებოდნენ ორი თვის განმავლობაში, ერთი თვის განმავლობაში, ერთი წლის განმავლობაში, ორი წლის განმავლობაში, სამი, ოთხი და ხუთი წლის განმავლობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ სწორედ ამ ვადებზე აფასებდნენ მდგომარეობას და ამ ვადებზე კრებდნენ მონაცემებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ ისინი აკვირდებოდნენ ზამთრის პერიოდში და ზაფხულის პერიოდში გაზაფხულსა და შემოდგომაზე და მზის ექსპოზიციის გავლენას აფასებდნენ მათ შემეცნების უნარზე. აფასებდნენ საცხოვრებენ ბუნებრივად რომელ ნაწილში ფინეთისა ან რომელ რეგიონში როგორია მზის ნათების ხანგრძლივობა და ამის მიხედვით ისინი ადგენდნენ არის თუ არა პირდაპირი კავშირი მზესთან ექსპოზიციასა და გუნებგანწყობა შორის, მზესთან ექსპოზიციასა და შემეცნების უნართან ერთად მეხსიერების განვითარების, ინფორმაციის გაანალიზების, ინფორმაციის გამოყენების და ასე შემდეგ. Და დადგინდა, რომ ადამიანები, რომლებიც ბუნებრივად უფრო მეტად ნათელ სივრცეში ცხოვრობდნენ, უფრო მეტად ბუნებრივად არამიზან მიმართულად იმყოფებოდნენ მზის ექსპოზიციის გავლენის ქვეშ, გამოირჩეოდნენ უკეთესი გუნებგანწყობით და ჰქონდათ უფრო მაღალი შემეცნების უნარი. Რასაკვირველია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ახლა მივატოვოთ ყველაფერი და პირდაპირ მზეს მივეფიცოთ. Კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ამ ადამიანებისათვის ბუნებრივ გარემოდ ყალიბდებოდა ჩრდილოეთის ქვეყნებში, ამ შემთხვევაში ფინეთზე ალაპარაკი, სადაც პირდაპირი მზის სხივების ხანგრძლივობა, ზემოქმედების ხანგრძლივობა არც თუ ისე დიდია და ბევრად უფრო გრძელი შეიძლება იყოს ღამე ვიდრე დღე, ამ ადამიანებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მზის სხივებთან ურთიერთობა.
და ეს კანონზომიერება მეცნიერებმა ჩათვალეს, რომ არის საერთო ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებისთვის. Თუმცა შეგვიძლია თუ არა ეს მიდგომა გამოვიყენოთ სხვა ქვეყნებისათვის. Რასაკვირველია, შეგვიძლია თუ მზისხივებთან დამოკიდებულება იქნება ფრთხილი, გონივრული და წინდახედული. Რაში გამოიხატება სიფრთხილე და წინდახედულება, ამას გავარკვევთ დღევანდელ ჩვენ სტუმრებთან ერთად და მათთან ორ სხვადასხვა ბლოკში ვისაუბრებთ. Პირველი ბლოკი ჩვენი გადაცემის ეძღვნება ძალიან უცნაურ თემას. Სტუმარი თქვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ექიმია და ძალიან საყვარელი თქვენთვის ექიმი, მაგრამ თემა, რომელზედაც ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება უჩვეულო. Ჩვენ გვინდა დღეს ვისაუბროთ მზისგან დამწრობაზე, მზის გარეშე. Თითქოს წარმოუდგენელია, მაგრამ სრულიად რეალურია და ახლა სტუდიაში შემოგვერდება ჩვენი გადაცემის მეგობარი და გულშემატკივარი, რომელიც გახლავთ დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი, ქირურგი, პლასტიკოსი ქირურგი გუგა ქაშიპაძე. Გუგა, დილამშვიდობისა. მოგძანდით. მოგესალმებით. Ყოველთვის მეხარია თქვენი სტუმრობა, დაბრუნდით და ჩვენი მრავალწლიანი მეგობრობა, თანამშრომლობა არის ძალიან შთამბეჭდავი, იმიტომ რომ ყველა თემაზე გვისაუბრია თქვენი პროფესიიდან გამომდინარე, მაგრამ ძალიან ხშირად, როდესაც გვახსენებენ ხოლმე ლეღვის ნახვარშის თემას, მე სულ მაქვს ეს განცდა, როგორ მოუყევით ამის შესახებ პირველად ჩვენს გადაცემაში და როგორ მოხდა ამ თემის ტირაჟირება და გარკვეულწილად სულ ფიქრობ ხოლმე, რატომ გაიმგო საზოგადოებამ ასე, რატომ გადაწყვიტა ლეღვის ნახარშის გაციება და მეორე დღეს ერთის ნაცვლად 8 ადამიანმა გადაისხა. Თუმცა დღეს ჩვენ ამ თემაზე არ ვსაუბრობთ, ჩვენ გვინდა ვისაუბროთ იმ საკითხებზე, რასაც შესაძლოა არ აქცევს ყურადღება სათანადოდ ჩვენი საზოგადოება. Ერთია, როდესაც არის წყარო, რომელიც დაგწვავს და პირდაპირ მზისხივებს ადამიანი არარაციონალურად ეფიცხება. Მაგრამ მეორე არის კითხვა, შეიძლება მზისგან დამწრობა მიიღოს ადამიანმა მზის პირდაპირი სხივების გარეშე და რამდენად რეალურია ეს და რამდენად აქტუალურია, იმიტომ რომ ბერმა შეიძლება თქვას, რომ ჯერ 40 გრადუსი არ არის, არ გწვავს ეს მზე და სიცხე და რატომ საუბრობთ ამ თემაზე? Მოგესალმებით, დიდი მადლობა მარია მოწვევისათვის, ყოველთვის მოხარული ვარ თქვენ სტუდიაში სტუმრობით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. ბუნებრივია, ჩვენ ორგანიზება მოქმედებს არა მარტო მზის პირდაპირი სხივები, არამედ ირიბის სხივები, ეს სხვადასხვა საგნები ირეკლავენ მეტნაკლებად თავიანთი ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე მზის სხივებს, იგივე თქვათ, ძალიან კაი ამრეკლავია წყალი, თოვლი, ყინული, ამიტომ თქვათ არც არის აუცილებელი, თქვათ დამაზიანებელი იყოს უშუალოდ მზის პირდაპირი სხივები, არამედ თქვათ გაორმაგებულად მოქმედებს უკვე ანარეკლი სხვადასხვა საგნებიდან და ზიანს აყენებს ჩვენ ორგანიზმს. აი, როდესაც ვამბობთ მზეს ვხედავ და ვარაუდობ, რომ შეიძლება დამწვას და მეორე შემთხვევა, როდესაც მზეს ვერ ვხედავ. Შეიძლება ადამიანმა მზისგან დამწრობა მაგალითად ღრუბლიან ამინდში მიიღოს. ბუნებრივია, ღრუბელი ნისლი არ წარმოადგენს წინაღობას მზის სხივებისათვის, იმ სხივებისათვის, რომელიც აზიანებს ჩვენ კანს. დაახლოებით 50% მზის სხივებისა ისინი აკავებენ ღრუბელი და ნისლი, ხოლო 50% თქვათ მოქმედებს ჩვენ ორგანიზმზე. ამიტომ არც თუ ის იშვიათია მღრუბლულ ნისლიან ამინდშიც კი მიიღოთ დამწრობა. ძალიან ხშირად უკვირვებთ კიდევაც, რომ ძირაი მზე არ ყოფილა, მაგრამ ნახეთ როგორ დამწვა. ესეთი ამინდი უფრო თქვათ ამset ამინდში უფრო ნაკლებად ცდილობ, რომ ჩრდილში გადახვიდე და მზეს მოერიდე, იმიტომ ფაქტიურად ვერ ხედავ მას. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც ღრუბელი და არც ნისლი არ წარმოადგენს წინააღმდეგობას ის სხივებისთვის, რომელიც აზიანებს ჩვენ კანს. Ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი გამოყავით, როდესაც ბრძანეთ, რომ ვთქვათ ნისლიან ამინდში და ნაკლებად მწყუნვარე მზის ზემოქმედების ქვეშ ადამიანი თითქოს სიფხიზლეს კარგავს და სიფრთხილესაც კარგავს და სწორედ აი ამ ჩრდილოევროპულმა პუბლიკაციებმა აჩვენა, რომ მაშინაც კი, როდესაც ოდნავ გამოანათებს მზე, ადამიანები იჩენენ საოცარ სიხარბეს და სწორედ მზეს დახარბებულები კარგავენ კონტროლს და დროის თვალსაზრისით აი იმ ვთქვათ პერიოდს, როდის არის უსაფრთხო, როდის არის უფრო სახიფათო, არ აქცევენ ყურადღებას. გამოცდილება არის ასეთი, ვთქვათ საქართველოშიც, გუგა, ასეთი დამოკიდებულების, როდესაც ვთქვათ აი ახლა თითქოს ჯერ არ არის პაპანაკება
zapchuli ardam dgara. Uprometat camutile bari, cei mtis curorte, pse magalitate cu daurși, talian xiria xom paciente bine, omset cat aramato paciente bine, xiria tu cei colegi bine, cei care bule biaria nemitero nisli ico, mogrululi amindi ico da, ca zapchulte, an zapchul ce rezultate ne va sege bine xome. Iseti amindi ico, zicând am tăuvi agat tăuvi, nemitero arme conera tu este tăuvi ce poti, magram. Ai să te nisci schiit, o să te cad pe schiobi, atansam nisci, asta e idealul care e arecului satvis, ramuten metoza o schiobi pe schiobi, dacă mod seriozul, am să roba satvis schiobi. Și se te amenti, este cos, ce atunci nu arsali sau celebelim, zic că am sau cremit aisul. Magram, SSR. Magram, pactierul, mă auzi, Rudiset, ce nu e bine, la realul basta, uretrom sezoni, ce da uțna urat, mogui ahlo, da zaphuli, da ganshaubit, ce nu e armat genepsegan, oltu isaris home, ca zaphuli bevradu protpili, neaglebat umiani, da merit, treba să scheli zaphuli. Ahatit ko sa se arhteba, magram ce nu e nici cu ce deba, storet im riske bizgatualis nebitrazeta, ce nu e se obret. Vila pare că tu amți robi și să zlo, amți no baze. Rucur și izleba, adamienă, pirvela de acum, ci nostrum, și să zlo, amisic, animiu, hedeot, rubliani, amidis, amiu, hedeot, taba arstu se magali temperatură, se amiu, hedeot, imi se ro, arda o nebula, mi se amiu, martul, atum zeze, și izleba, o să amți oare. Rucur unde i vara autos, ai clela zem să buchi de amți robi și amți robi. Pirvela de ce are autosle belic, rar, obicei de trucuri tipisc, ani cuac. Magistam Mihalit Hunda, Movec, Cuet, Intro, Lacar Novivar, Dișot, Mzesver, Cuet, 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 Miskamos, Cuet, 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 Pidikit, Ucanas, Period, Ozonis, Penar, Italian, Gathele, Puli, da, Ostroși, se mau nebeli tu sebe, Gatsele, Vitu Prometia, Cuet, Period, Cuet, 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 Oci, Ozati, Ormoci, Celis, Cin. Ne bismir, ma ce am ucalat, că unda i-o dezlogurit, episcani, cuac. Ethel dermatolog tam vizitea uțile belie, rata uițodet ocolo tipiscani, cu acpirul tipiscani, e sare italian ria peris. Toale bit, me bit, tuton ca anise periluba, e sare tipiscani, hot, si ceva. Mai sa nebismieri, garuci, stelba, tauteba, tamtrobit. Mi-au rătit tipiscani, se dare bit tot nou buchia. Ugasat, guga, ai roman bops, de a mi-a nirup, gamitit-l dacă ani. Magalitate me. Am tăiat băt mizitul de băcani. Este gheșaris damtroba. Gheșaris damtroba. Magram, რომ უსაფრთხო რუჯი არ არსებობს, ნებისმიერი მიღებული რუჯი პირდაპირ თუ ირიბად გარკვეულ ზიანს აყენებს ჩვენ ორგანიზმს. Ამიტომ ყოველთვის მიკვირდა კიდევაც აი ეს სწრაფვა და მონდომება და ის ენერგიის დახარჯვა, რაცაც ვანდომებენ ჩვენი მოქალაქეები ამ ერთ შეხედვით ბრჭყალებში იდეალური რუჯის მისაღებად, იმიტომ რომ ეს გარკვეულ სერიოზულ ზიანს აყენებს ჩვენ ორგანიზმს. Მითუფრო რომ ახლა სულ უფრო ხშირად საუბრობენ გრძელვადიან ამ პერსპექტივაში, არა ახლა ამ წუთას რა შედეგს მოიტანს, არამედ 10 წლეულების მერე თუნდაც რა შედეგს მოიტანს ფოტო მეხსიერებაზე როდესაც საუბრობენ. Აი განსაკუთრებულ სახეფათოა ეს პერიოდი, როდესაც ვთქვა თეთრი კანი გვაქვს, ჩვენი კანი არ არის მიშოული ზისხვებს და ვთქვათ უცებ ნაზამთრალი. ნაზამთრალი. Da, ai spiritul meu, ori mesame vizitit cu atunci. Adunat i-o, am întors, mi-o ucevelia, melani, care are ca omul șau buli, da, e treci de ori treci bune brivia, la catana, bar, lama, sportul, ruci, super, mi-o recept, da, harbe buli, ai să sit cu atarmintul, dacă omul e de mine, mă rog, ai puteți cu atunci, Paul, pim, te rog, bune brivia, cu ala sunda, rog, ai efectiv, bun. Ai mucle droși, ai să mucle droși. Într-o mesmistro, rugi, upro, gamhtar, sacens, fen organism, patara, naclips, paraus, siluete, upro, lamazia. Asta e stereotipia. Romelis, Adam, e nepsiahtens, galne, sa iaha magalitet, coleva maciuena, muzar de bicamo, sa șuebi, sa cartoloșia. Recolo se interesează, se aristrom, aseti gamo, sa șuebi, sa gamo, e bitra medicali, sa seki, sa halgazdeb, sa act, scoate scoco ca naši. Da, raudenobrivat, ramdenia halgazdeb, stilopsrom, caru giulimi. Uite, să se țină
სახამოზე. Აღმოჩნდა პრაქტიკულად უმრავლესობა. Და თუ ვერ მიდის სურვილი აქვს აბსოლუტურ უმრავლესობას. Ეს იმას ნიშნავს, რომ გარკვეული სტერეოტიპი მაინც მოქმედებს ამ ახალგაზრდებზე. გოგონებს მოწონთ გარუჯული მამაკაცები, მამაკაცებს მოწონთ გარუჯული გოგონები და ნუ მიზეზშეთაგობრივი კავშირი. Ეს არის მამოტივირებელი გარკვეულწილად. ხო. Უბრალოდ ეს ჩვენ პერიოდში მაგალითად მე-19 საუკუნის დასაწყისიდან ძალიან ცუდ ტონად ითვლებოდა გარუჯული კანი და არისტოკრატია იყო თეთრკანიანი და ოჯახის ცისფერ სისხლიანობაც. ზაფრებშიც მზეთუნახავები იყო, ხო? მაგრამ დამოკიდებულება იცვლება, რეალობა იცვლება. ცისფერ სისხლიანობაც ის იყო, რომ თეთრკანზე ვქვათ ვენები კარგად ჩანდა და ეს იყო სხვა წარმომავლობა. იგივე ვქვათ ქალბატონები ფერუმარილს ისმევდნენ, რომ თეთრი ფერის კანი თავსაფარს ისე ბარებდნენ, რომ ისხალ ემალებოდნენ. თუმცა დრო იცვლება და დამოკიდებულებაც. დრო. კანის ნაადრევ დაბერება, გამოშრობა, სხვადასხვა პიგმენტური ლაქების გაჩენა, ეს ყველაფერი არის ზისხვის ჭარბ მოხმარებასთან დაკავშირებული. არაფერი არ თქვა, არ შეიძლება კანის ონკოლოგიასთან დაკავშირებით და სხვადასხვა ძალიან ბევრი ისეთი დაავადება, რომელიც როდესაც პრაქტიკულად წინააღმდეგ ჩვენებაც კი არის ზისხვების ჭარბი მიმართულება. ჩვენ ამ თემაზე უკვე დერმატოლოგთან ერთად გავაგრძელებთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია მაყურებელს შევახსენოთ თქვენი სტუმრობა, გამოვიყენოთ ამისთვის და დამწრობის ამოსაცნობად. Თქვენ ბრძანეთ, რომ კანი რომ გაწითლდა, აი მაგალითად, როდესაც მე პირდაპირ ზისხვების ქვეშ ვარ და მიწითლდება კანი და ეს ჩვეულებრივი მოვლენა, ეს ნიშნავს იმას, რომ მე უკვე მივიღე დამწრობა. როგორ შევაფასო დამწრობა, რამდენად ღრმა არის, რამდენად ხარი, ანუ ხარისხის შესაბამისად და მოდით გავყვეთ, გავახსენოთ ეს მაყურებელს და ცალკეულ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ანუ ხარისხი როგორ უნდა მოიქცეს ადამიანს? ესე იგი, ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ იმ წავსო ჩვევერგებულობთ, რომ უკვე დამწრობა მივიღეთ. დაახლოებით 1 საათიდან 3 საათის მერე გებულობთ, რომ ჩვენ როგორც რაღაცა პრობლემა აქვს, იმიტომ რომ დამწრობა მიღებული გვაქვს, მაგრამ კანის ჰიპერემია, ანუ გაწითლება, ეს ცოტა მოგვიანებით გამოჩნდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დაახლოებით 1 საათიდან 3 საათის შემდეგ. პირველი ხარისხი არის უბრალოდ გაწითლება, ანუ ჰიპერემია, დიდი შეხებით მტკივნეულია ეს ყველაფერი, თან ახლავს შეშუპება, დასიება. ეს არის პირველი ხარისხი. და რა შეიძლება ამ დროს გავაკეთოთ? ამ დროს შეგვიძლია, ესე იგი, შეიძლება სწრაფად ჯობია ჩრდილში გადავიდეთ, ზისხვებს ჭარბად მოერიდოთ. ეს პირველ რიგში ეს უნდა გავაკეთოთ, დისკომფორტის და ტკივილის მოსახსნელად უნდა დავალიოთ, მივიღოთ ჩვეულებრივად ტკილგამაყუჩებელი პრეპარატი და ადგილობრივად ვთქვათ გამოვიყენოთ აუცილებლად აფთიაქში შეძენილი და რა ვთქვათ კუსტარულად და ჩვენთვის შემოქმედებით მოძებნელი რამე საშუალებები რეცეპტებიდან დიახ რაღაცა როგორც წესი ესეთ საშუალებები სიმპტომურად გვიხსნიან ვთქვათ ტკივილს საშუალებას გვხსნიან მათ სამკურნალოთვისებები საერთოდ არ გააჩნიათ და შემდეგი დღეები მაქსიმალურად მოვერიდოთ ზისხვებს, იმიტომ რომ ერთხელ დამწვარი კანი ძალიან ნადვილად იწვება მეორეჯერაც და ძირითადი პრობლემები არის ხოლმე სულ ის, რომ ერთხელს დაიწვება, სულ სამი დღე აქვს შეგულება, ოთხი დღე აქვს, მეორე დღესაც უნდა დამატებითი ზისხვების და უკეთესი რუჯის მიღება და ну а тамбаш-тамбаши საკმაოდ სერიოზულ დაზიანებას ღებულობენ. მეორე ხარისხის შემთხვევაში ჩდება ძალიან თხელკედლიანი სერიოზული სითხის თავზე ბუშტულაკები, რომელიც ძალიან წვრილია და მოფენილია დამწვარულ ბანზე. დროთა განმავლობაში ეს ბუშტულაკები ერთიანდება და შედარებით ზომაში მატულობს. ბუნებრივია, აქ უფრო ღრმა დაზიანება მეორე ხარისხი ვიდრე თქვათ პირველი ხარისხი. როდესაც ესეთი უბნები არის ძალიან მცირე თქვათ ლოკალიზებული, მაშინ დისკომფორტი შედარებით ნაკლებია, მაგრამ როდესაც თქვათ ფართობის მიხედვით საკმაოდ დიდია, მაშინ უკვე ერთობა მთელი ორგანიზმი და დისკომფორტიც ბუნებრივია უკვე მატულობს. გარდა ტკივილის შეშუპებისა, მოძრაობაში შეზღუდვა არის. ძალიან იშვიათია ხოლმე მარტო მზის დამწრობა, თითქმის პრაქტიკულად არ არის ხოლმე. ძალიან ხშირია კომბინაციაში ზოგად გადახურებასთან და ეგრეთ წოდებული მზის დაკვრასთან. ტემპერატურული რეაქციაც კი შეიძლება ჰქონდეს ადამიანს. ამას უკვე შემდეგი სხვანაირი სიმპტომები აღენიშნება: მაღალი ტემპერატურა, გონების დაბინძვა, გონების კარგვაც კი შესაძლებელია მივიღოთ რებინება, გულისრება და ძალიან საკმაოდ ისეთი სერიოზული დისკომფორტი. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ
სხვადასხვანაირად მიდის ასაკის მიხედვით, განსაკუთრებით ამ ხრიფსის დამწრობასთან, ზიზის დამწრობასთან. Მიმართებაში კაცულებით უფრო სუსტები არიან ბავშვები, მოზარდები და მოხუცები, მათი კანი ძალიან თხელი, ამიტომ აი წარმოუდგენლათაც კი მეჩვენება თქვათ, დაწუხართ არიხომ ესეთ შემთხვევები, რომ 2-3-4 წლის ასაკის ბავშვები ხვდებიან ჩვენთან დამწრობის ცენტრში, აი მზისგან დამწრობი. ეს ბუნებრივია, ხო, რუჯის მიღების მიზნით არავინ არ გადის, მაგრამ უკონტროლოდ იყო ხანგრძლივად პირდაპირ მზის ხივების ზემოქმედების ქვეშ 2-4 წლამდე ასაკის ბავშვები. ეს არის არ მინდა ხა ძალიან ისეთი მკაცრი იყო, მაგრამ ოღონდ ლოგიკაც უფრო მეტი ყურადღება გმართებს უფროსებს. ამისათვის ელემენტარული წესებია დასაცველი ბავშვებს, განსაკუთრებით ბავშვებს, მაქსიმალურად უნდა იყოს საწყო კოსტუმი, ფარავდეს მათ სხეულს. დიახ. ეს აუცილებლად და არა ისე როგორც მიღებულია უკაცრავად და საცვლის გარეშე დატანტალებენ ბავშვები პირდაპირ მზის სხივების ზემოქმედებს. პრაქტიკულად დაუცველელ. ანუ როგორც ვთქვათ, პლაჟზე არ შეიძლება სათვალის ქუდის გარეშე გასვლა, ასე რომ ვთქვათ, არ უნდა გვაწყობთ ისგან დავცავი კრემი, იმიტომ რომ მის გარეშე წყალში დასვლა და მზის გულზე ყოფნა, ეს პრაქტიკულად გამორიცხულია. გუგა, თუ ესეთი ბუშტები გაჩნდა კანზე, როგორ შეიძლება ვთქვათ, როგორ უვლის ადამიანი ექიმამდელ დახმარებას კითხულობ რა საქმე? ესე იგი მაქსიმალურად ჰიგიენის დაცვა არის საჭირო, ბუნებრივია, შხაპს ღებულობთ ყოველდღე, ტემპერატურის წყალიც, რომელიც ჩვენ თვითონ გვესიამონება, არ ძალიან ცივი უნდა იყოს, არ ძალიან ცხელი, უნდა გამოვიყენოთ ვთქვათ საპონი, ჯობია აუცილებლად საბავშვო საპონი იყოს, იმიტომ რომ გაცილებით უფრო ნაკლებ ზიანს აყენებს. ნეიტრალური პიაში აქვს და დიახ, დიახ. აუცილებლად კიდე ერთხელ ვიმეორებთ, გამოვიყენოთ ისეთი პრეპარატები და ისეთი კრემები, რომელიც წყალში ხსნად ფუძეზე იქნება დამზადებული და კიდე ერთხელ ამას არ უნდა ვიმეორებდი, მაგრამ მაინც მიწევს ამ საუბარი, რომ აფთიაქში უნდა იყოს შეძენილი, თუ თქვათ რამოდენიმეჯერ უნდა მოხდეს ჩვენი დამწვარე სხეულის დაფარვა ამ საშუალებებით და ყოველდღიურად ჩამობანვა. კიდე ერთხელ ხალხსაც ვამბობ, რომ ესეთი დამწვარე სხეულით, არამარტო ვთქვათ პლაჟზე და მზის გულზე, ტანსაცვლითად კი ჩვენი ორგანიზმი გვეუბნება, რომ აი არ სიამოვნებს მას დამატებითი მზის ხივების მიღება. ყოველ შემთხვევაში მაინც ძალიან გასაფრთხილებელია პირველი ვიზიტი, მეორე ვიზიტი, რომ თანაბრად თუ მაინდამაინც გვინდა რუჯი და რაღაცა თვითონ მიზანი არის რუჯის მიღება, ჯობია თანაბრად მივიღოთ, იმიტომ რომ დავწუხავთ არ ეხომა ხშირად ისეთ შემთხვევებს, რომ ბუშტულაკებს გაიხეთქავენ და ისევე ფისხებიან მზის გულზე. სუსტად ამის შედეგია ის პიგმენტური ლაქების გაჩენა ჩვენ კანზე, რომელიც მუცილებაც ძალიან რთულია და პრაქტიკულად შეუძლებელიც კი არა. ამიტომ ვთქვათ, ერთ დასვენებას და ერთ რამოდენიმე დღეზე დღით მზის დამწრობას უშევწირებ ჩვენ ჯანმრთელობას და სილამაზეს. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ფრაზა, რომ ასეთ მოკლევადიან ამოცანებს და მიზნებს უშევწირავთ ჯანმრთელობას და სილამაზეს და ვიდრე დავასრულებთ ჩვენ საუბარს, ყოველთვის სხვადასხვა დაავადებასთან, სხვადასხვა მდგომარეობასთან კავშირში პირობითად ეგრეთ წოდებულ წითელ დროშებზე ვსაუბრობთ ხოლმე. ანუ როდის არ უნდა დაიკარგოს დრო და როდის უნდა მოხვდეს ადამიანი აუცილებლად სპეციალიზირებულ დაწესებულებაში, აუცილებლად ექიმთან. თუ ოდნავ მზის ზემოქმედების ქვეშ ოდნავ შეუწითლდა კანი ადამიანს, მე რამდენჯერმე ვთქვი, რომ მე მიწითლდება ხო კანი, მაგრამ მე ყოველი ასეთი ეპიზოდის შემთხვევაში არ გავდივარ კლინიკაში. შესაბამისად, ეს ადამიანები, ვისაც აქვს ასეთი გამოცდილება და ოდნავ შეუწითლდა კანი, არ მიდის კლინიკაში, მაგრამ არის მდგომარეობები, როდესაც არ უნდა დაიკარგოს დრო და აუცილებლად უნდა მოხდეს პაციენტი კლინიკაში. თუ ნახეთ, საკმაოდ კანის დიდი ფართობი გვაქვს დამწვარი, ძალიან წითელია კანი, ბუშტულაკებით არის დაფარული, გვაქვს მაღალი ტემპერატურა, ძლიერი შემცინება, ძალიან ძლიერი ტკივილი და ქავილი ერთად. ეს არის ის სიმპტომები, აღარ საუბრობ გონების დაბინძურზე, ღებინებაზე, გულისევაზე და საერთო სისუსტეზე და თქვათ ისეთ ძლიანობაზე. ეს ბუნებრივია, ეს ყველაფერი ერთად გვანიშნებს, რომ აუცილებელია ვიზიტი ექიმთან. თუმცა საუწუხაროდ არის ისეთ შემთხვევები, რომ დაგვიანებულ პერიოდში მომართავენ ხოლმე და
გაგიკვირდება და ყოფილი შემთხვევები თქვა დამწვრობელ ცენტრის რეანიმაციის განყოფილებაშიც კი მოხვდნენ ესეთი პაციენტები ხა თუმცა დღევანდელი ჩვენი საუბარი სწორედ ამას ეძღვნება ჩვენ ამაზე პირველად არსაუბრობთ 2008 წლიდან ყოველ წელს საუბრობთ ამაზე გუგა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ დღევანდელი თქვენი საუბარი საზოგადოებამ აღიქვას როგორც შეხსენება დრო გამზემ ესმის რომ არის ჩვენ მეგობარი და მზის გარეშე ვერც ვიცხოვრებთ და ყველაფერი გაჩერდება თუმცა ეს ჩვენ მეგობარი შეიძლება მტერიც კი იყოს თუმას არასათანადოდ უგულოყოფას მოვახდენთ ძალიან დიდი მადლობა გუგა მრავალწლიანი მეგობრობისთვის თანამშრომლობისთვის დღევანდელი შეხსენებისთვის და დღევანდელი სტუმრობისთვის მაყურებელს შევახსენებ ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი გახლდათ დამწრობის ცენტრის ხელმძღვანელი პლასტიკური ქირურგი ბატონი გუგა ქაშიპაძე ჩვენ ახლა გვაქვს ვიდეო რჩევა რომელიც თემატურად გააგრძელებს ჩვენ საუბარს და შემდეგ რასაკვირველია გადაცემის ყველა დანარჩენი ბლოკი მზის და სითბური დაკვის თავიდან ასაცილებლად მოერიდეთ შუა დღის მზეს ქუჩაში საირნობა ან მზის აბაზანები უსაფრთხოა 11 საათამდე და 17 საათის შემდეგ აუცილებლად გამოიყენეთ თავსაბურავი ქუდი ან ქოლგა არატაროთ მუქი ფერის სამოსი უპირატესობა მიანიჭეთ თეთრ ან მასთან მიახლოებულ ფერს შეარჩიეთ ნატურალური ქსოვილის დასაცმელი მაღალი ტემპერატურის მიუხედავად ზედმეტად ნუგაში ლიფტებით ულტრაიისფერი სპექტრისგან თავდასაცავად გამოიყენეთ სპეციალური კრემები ფილტრით არანაკლებ 15-ისა კრემი კანზე წაისვით სახლიდან გასვლამდე 20-30 წუთით ადრე მზეზე ყოფნის პერიოდში კრემის ფენა რამდენჯერმე განაახლეთ განსაკუთრებული სიფრთხილე გამოიჩინეთ ბავშვების მიმართ ერთ წლამდე ასაკის ბავშვების ზღვაზე დასვენების საკითხი გადაწყვიტეთ მხოლოდ ექიმთან შეთანხმებით თვალების დასაცავად გამოიყენეთ მზის სათვალე სპეციალური მნიშვნელობით UV-400-450 დალიეთ ადეკვატური რაოდენობის წყალი გახსოვდეთ სახიფათოა არა მარტო პირდაპირი არამედ არეკლილი მზის სხივები რაც უფრო შიშველია მით უფრო დაუცველია თქვენი სხეული სითფური დაბრის შესაძლებლობა იზრდება მაღალი ტენიანობის პირობებში სინთეზური მასალისგან დამზადებული სამოსი მკვეთრად ზრდის ორგანიზმის გადახურების რისკს თავის ტკივილი თავბრუხევა გულის რევა ან ღებინება შეიძლება იყოს მზის ან სითფური დაბრის პირველი ნიშნები თუ თქვენს გვერდით მყოფს საეჭო ჩივილები აქვს დაუყოვნებლივ აღმოუჩინეთ პირველი დახმარება დაიწყეთ ორგანიზმის გაგრილება დაზარალებული გადაიყვანეთ ჩრდილში შეუხსენით სამოსი გამოიყენეთ სველი ზეწარი ან ბამბის ქსოვილის ნებისმიერი ნაჭერი დაალევინეთ წყალი სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია სწორი კვებით რეგულარული ფიზიკური აქტივობით თამბაქოზე უარის თქმით აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი პირადი ექიმის რჩევით როდესაც ჩვენ საუბრობთ უსაფრთხოებაზე აუცილებლად ვიხსენებთ რამდენიმე პირობას რომელიც ამ უსაფრთხოების უზრუნველყოფაში გვეხმარება და მიუხედავად იმისა რომ ზაფხულის ტემპერატურის მატებასთან ერთად ადამიანის სურვილი გაშილიფტეს იზრდება ჩვენი რეკომენდაციები არის საპირისპირო ჩვენ არ გირჩევთ მაქსიმალურ გაშილიფებას და ხშირ შემთხვევაში ამას განმარტება ჭირდება და საზოგადოებისათვის არაერთხელ მარტივად და გასაგებად თქვით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვით. დავიწყოთ იქიდან, თუ როგორი უნდა იყოს სამოსი თვითონ. თქვენ ვიდეო რჩევით უკვე მოისმინეთ, რომ ეს უნდა იყოს ბუნებრივი მასალისგან დამზადებული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ფერზე ყურადღების გამახვილება. დიახ, ღია ფერის სამოსი, არა უბრალოდ ლამაზია და ნათელია კონკრეტულ სეზონთან კავშირში, არამედ მნიშვნელოვანია მზის სხივებთან ურთიერთობაში. თუ ჩვენ მუდმივად შავი სამოსით დავდივართ ზაფხულში, რასაკვირველია იმის რისკი, რომ შავი, მუქი ლურჯი, მუქი ყავისფერი სამოსი შთან თქავდეს სითბოს და არ აირეკლავდეს, ამისი ალბათობა იზრდება, იმიტომ რომ მარტივად ეს არის ფიზიკის კანონი. მაგრამ თუ ჩვენ გვაცვია ღია ფერის სამოსი, ჩვენ ამით უბრალოდ ორგანიზმს ვეხმარებით, რომ დაიცვას თავი პირდაპირ იმ მზის სხივებისგან და იმ სითბური ეფექტისგან, რომელიც ჩვენ სხივებით უნდა მივიღოთ.
იმ მარტივი მიზეზის გამო რომ ღია ფერი აირეკლავს. Ამაში ახალი არაფერია, მე უბრალოდ შეგახსენეთ. Მაგრამ ამ შემთხვევაში პერანგი არის გრძელი სახელოებით და ეს ასე ვთქვათ, ზომა სახელოსი ემსახურება რამდენიმე მიზანს. Პირველი ის, რომ პირდაპირ მზისხივებისაგან ჩვენი კანი არის უფრო მეტად დაცული, უშუალოდ კანზე არ ზემოქმედებს ეს სხივები. Მაგრამ არის კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც ჩვენი ორგანიზმის დაცვაში გვეხმარება. Მაგალითად, თერმორეგულაციის თვალსაზრისით, ანუ ტემპერატურის რეგულირებასთან დაკავშირებით, თუ დააკვირდებით სამხრეთის ქვეყნებს, თუ დააკვირდებით შუა აზიის ქვეყნებს, თუ დააკვირდებით აფრიკის კონტინენტზე მცხოვრებ ადამიანთა საკმაოდ დიდ ნაწილს, ძალიან ბევრ ქვეყანაში საკმაოდ დახუნძლული აქვთ გარდერობი, აცვიათ სამოსი, რომელიც არამარტო სრულად ფარავს, არამედ რამდენიმე შრეს გულისხმობს და ასეთ შემთხვევაში გარემოს ტემპერატურასთან გამკლავება ხდება რამდენიმე მექანიზმის გამოყენებით. ჩვენ ამ თემას დაუბრუნდებით უკვე სტუმართან ერთად. Და როდესაც ჩვენ საუბრობთ კიდევ ერთ ფაქტორზე, ეს არის მესამე ფაქტორი, რაშიც გვეხმარება გრძელსახელოებიანი პერანგი მაგალითად, ეს არის წერებისაგან დაცვა და ზაფხულში ეს არ გახლავთ მეორე და მეასე ხარისხოვანი საკითხი. დიახ, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით უფრო ხშირად ღია სივრცეში, როდესაც ვიმყოფებით ბევრი მცენარის გარემოცვაში, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით სარეკრეაციო ზონაში, ვიმყოფებით მაგალითად ბუნებაში, ასეთ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად გვჭირდება გათვალისწინება სხეულის დაცვა, არის არამარტო ფერით განპირობებული, არამარტო ვთქვათ ფორმით განპირობებული, არამედ პირდაპირ დანიშნულებით დაფაროს ბოლომდე სხეული და დაგვიცვას აი ამ წერების ზემოქმედებისაგან. Და მეორე მხრივ, უფრო ადვილად შევნიშნოთ ღია ფერის სამოსზე სხვადასხვა მწერი, თუნდაც ტკიპა. Როდესაც ჩვენ საუბრობთ დაფარვაზე, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ტვინი ძულოვან ჩონჩხშია და ყველაზე კარგად არის ერთი შეხედვით დაცული, მას ჭირდება მზისხივებისაგან, პირდაპირ მზისხივებისაგან და იმ სითბური ეფექტისაგან დაცვა, რასაც მზე და მისი ვთქვათ მსხუნვარე მზისხივები მიაყენებდა ჩვენს ტვინს. Და ამიტომ თავსაბურავის გამოყენება არის ძალიან კარგი საშუალება. Ძალიან ხშირად ქალბატონები ქოლგასაც იყენებენ ხოლმე და ესეც აბსოლუტურად გასაგები და გამართლებული გახლავთ. ცალკე საკითხი არის ფეხსაცმელი. ფეხსაცმელი, როგორც წესი, არის საცდური. ყველას უნდა, რომ თითქოს გათავისუფლდეს, განსაკუთრებით მთელი ზამთარი დახურული ფეხსაცმელით დავდივართ და ერთი სული გვაქვს თითქოს, როგორ გავათავისუფლებთ ამ ჩვენს ტერფს და როგორ აღმოჩნდება ნამზეული ჩვენს ტერფზე. Მაგრამ როდესაც ჩვენ ვადარებთ ფეხსაცმელს, თქვენი ნებართვით მე ორივე წყვილს გამოვიყენებ ამ შემთხვევაში, რომ გაჩვენოთ. რასაკვირველია, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ავირჩიოთ ღია, მაქსიმალურად ღია ფეხსაცმელი, რომელიც თითქოს ბერად უფრო მსუბუქია, ადვილად სატარებელია, პირდაპირ მზისხივებზე ჩვენ ამ დროს არ ვფიქრობთ, მაგრამ ვფიქრობთ იმაზე, რომ თავისუფალია, ტერფი სუნთქავს და არამარტო სუნთქავს, ამოისუნთქავს ზამთრის გარკვეული შებოჭილობის შემდეგ. მაგრამ სპეციალისტები და გამოცდილება ადასტურებს იმას, რომ დახურული ფეხსაცმლის გამოყენება განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ჩვენ ვიმყოფებით ბუნებრივ გარემოში, როდესაც ბევრი მცენარეა, როდესაც მაგალითად ბალახში გვიწევს გადაადგილება, ძალიან მნიშვნელოვანია იგივე პრინციპით დაცულობისათვის, რაზედაც მწერებზე გესაუბრებოდით. და ასეთ შემთხვევაში ისევ ღია ფერის ფეხსაცმლის გამოყენება, ნეიტრალური ფერის ფეხსაცმლის გამოყენება, ფეხსაცმლისა, რომელსაც აქვს ბევრად უფრო მყარი და დამცავი, უსაფრთხო ძირი და ზედაპირი, რომელიც არც ჩახურებას განაპირობებს ჩვენი ტერფისას და მეორე მხრივ მაქსიმალურად იცავს იმ ეფექტებისაგან, რომელზედაც საუბრობდით. არ დაგავიწყდეთ, რომ პირდაპირ მზისხივების ქვეშ აუცილებლად მოხვდება ჩვენი ტერფიც, განსაკუთრებით ნაზამთრალი ტერფი, რომელიც დახარბებულია ასევე მზეს და შეიძლება უფრო ადვილად დაიწვას ჩვენი ტერფის ზურგი, ვიდრე წარმოგვიდგენია. ეს იყო ის აუცილებელი
recomandăți რომელიც თქვენ არაერთხელ მოგისმენიათ ჩვენს გადაცემაში და გარწმუნებთ საჭიროების შემთხვევაში ამ საკითხებს ჩვენ კიდევ ბევრჯერ გავიმეორებთ, მაგრამ მნიშვნელოვანია გავიხსენოთ, რომ ასეთი რეკომენდაციები განსაკუთრებული ერთგულებით უნდა დავიცვათ ბავშვების შემთხვევაში, ხანდაზმულების შემთხვევაში და პირდაპირ ბზისხივების ემოქმედებას განსაკუთრებით შუადღისას უნდა მოვერიტოთ. Მერე რა რომ ჯერ 40 გრადუსი არ არის, მერე რა რომ მზე არ არის ისეთ აკარა როგორც არის ხოლმე. Ეს ნიშნავს იმას, რომ თუნდაც ღრუბლიან ამინდში, თუნდაც ნისლიან ამინდში და თუნდაც შედარებით დაბალი ტემპერატურის პირობებში ასეთი რისკები უკვე გვაქვს ზაფხულის დადგომასთან ერთად და ეს ხოლმე უნდა გავითვალისწინოთ. Ამ თემაზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ ჩვენ ახლა გადაცემის მეორე ბლოკში და ამისათვის შემოგვერთდება ჩვენი გადაცემის მართლაც მეგობარი და გულშემატკივარი მთელი მისი ისტორიის მანძილზე, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ. Îi găhlăvăt dermatovenerologi, medicinist doctor, calbătoni Tamar Ebanoidze. Mobzandi, Tamuna, Tilam și Dobisa. Tamar, ce poți să mă bit? Cui cuarți cu anistul mroba, da, cu care arom dres, mă guihmare, bit tam tema za sau brises. Mi tu prorom, ce-n Udovisa obrut, ert zalian ucnaur sa githse. Sa githse, romozedez, telisa cartolo sau brobs, და საუბრობს სრულიად ბუნებრივი მიზეზის გამო. Ცოტა უცნაური გაზაფხული ჰქონდა და ზაფხულიც თითქოს აგრძელებს ამ ინერციას. Არის ცხელი პერიოდი, დაკარგული გაზაფხული. Ზოგი ასეც ამბობს. Ანუ არის ცხელი პერიოდი, მერე არის ტემპერატურის დაქვეითება, არის ნალექი, მერე ისევ თითქოს მზე იმძლავრებს, მერე ისევ აგრილდება და ეს მონაცვლეობა ტემპერატურის მთელი გაზაფხული იყო. Თბილი და საკმაოდ სუსხიანი ამინდების მონაცვლეობა. Მაყურებელს აქვს სრულიად ლოგიკური კითხვა. Ამ კითხვას უკავშირებს მაგალითად არტერიული წნევის მერყეობას, ამ კითხვას უკავშირებს გუნებგანწყობის მერყეობას, უკავშირებს უცნაურ უხალისობას, ან თავის ტკივილსაც კი. Მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი, რასაც უკავშირებს, არის კი, მაგრამ ეს ჩვენ კანს წადგება ასეთი მონაცვლეობა. Არის რაღაც რისკები, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ და გავითვალისწინოთ თქვენი რეკომენდაციების წრილში. Მართალი ბრძანდებით, ჩვენი პლანეტა დედამიწა ჩვენთან ერთად თანაცხოვრების განსაკუთრებულ პერიოდში თუ ეტაპში შედის, ასე ვთქვათ. Მზე, რომელიც ჩვენი მეგობარია, ასევე აქტიურია, ამას არაერთხელ და ძალიან ხშირად აღნიშნავთ ექიმები, არა მარტო დერმატოლოგები და არა მარტო დამწვრობის სპეციალისტები, რომ მზე განსაკუთრებულად გააქტიურდა ბოლო 2-3 ათეული წლების განმავლობაში. Და აი ის გაფრთხილება, ის რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ ამის გამო ვმართავთ ხოლმე და ვაჟღერებთ ხოლმე, არ არის უსაფუძვლო. Რაც შეეხება ახლა ჩვენი პლანეტა დედამიწის აი ასეთ განსაკუთრებულ საქციელს, როდესაც დაგვიკარგა გაზაფხული, როდესაც დაგვიკარგა შემდგომა. Ჩვენი ცვლილიც არის სამაში გასაკვირველია. Სუნთლად, ნუ დავაბრალებთ ასე ვთქვათ, ჩვენი ცვლილი არის, რა თქმა უნდა, ეს მოვიტანა ცხოვრების სხვა ერთი ეტაპი, ცხოვრების განვითარება სხვანაირ ეტაპზე, ასე ვთქვათ, ზუსტად ამიტომ მეცნიერებაში და მეცნიერები ამას უწოდებენ ბუნებრივ დათბობას, რომელიც გლობალურ დათბობას, რომელიც ძალიან მოქმედებს არა მარტო ეკოლოგიაზე და აქედან გამომდინარე, რომ ეკოლოგიაზე მოქმედებს, ეკოლოგიაში ჩართული რგოლი ერთ-ერთი მეტად მნიშვნელოვანი, ეს არის ადამიანი და მოქმედებს ზოგადად ადამიანზე, მის ორგანიზმზე და რა თქმა უნდა კანზე. ამიტომ ის, რომ თქვათ, აღნიშნავენ ან გონებაგანწყობის ცვლილებას, ან არტერიული წნევის ცვლილებას, ხო, ეს ძალიან ბუნებრივია, იმიტომ რომ ტემპერატურის ესეთი უცნაური ცვლილება ხანმოკლე პერიოდების განმავლობაში. დიახ, მოკლე დროში ხდება, აი მთელი არსის ეს არის. განმავლობაში ცვლილება, აი ვჩივი ვართ, რომ გაზაფხული ვერ შევიგრძენით, პირდაპირ ზაფხული დადგა. ან დადგა ზაფხული და უცებ მეორე დღეს ისევ რაღაც არაბუნებრივი სიცივე თუ სიკრილე შეგვეპარა.
ეს ყველაფერი გამოწვეულია, რომელსაც ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ, გარდა იმისა, რომ თქვათ შევეგუოთ და ვიყოთ მომზადებული იმისათვის, რაც შეიძლება გამოიწვიოს ტემპერატურის აი ესეთმა უცნაურმა ცვლილებამ. კანზე რა გავლენას ახდენს ეს? პირველი რაც არის, ეს არის სისხლძარღვების რეაქცია, რომელიც ცრურად ბუნებრივია, იმიტომ რომ კანში არის სისხლძარღვები. დერმა, ანუ საკუთრივ კანი სისხლძარღვებით ძალიან უხვად მარაგდება. იქნება ეს მცირე კალიბრის, იქნება დიდი კალიბრის სისხლძარღვები, რომლებიც ძალიან რეაგირებენ ტემპერატურის ცვლილებაზე და აქედან გამომდინარე კანმა რო რაღაც გარკვეული რეაქცია მოქცეს, ვთქვათ, აი ამ ტემპერატურის ცვლილებაზე, სულ არ არის გასაკვირი. გარდა ამისა, აორთქლების პროცესი, აი წყლის აორთქლების პროცესი გაძლიერებულია და შესაბამისად შეიძლება ითქვას მიდის წყლის კანის გაუწყლოება, რომელიც ასევე უარყოფითად აისახება ვთქვათ კანის ჯამთელობაზე და შემდგომ აქედან გამომდინარე ორგანიზმის ჯამთელობაზე. თუ გავიხსენებთ, რომ კანი არის ადამიანის ორგანიზმის ყველაზე დიდი ორგანო და არის მისი ორგანიზმის გარეგანის საფარველი და გავიხსენებთ მის ძალიან მრავალმხრივ ფუნქციას, პირველი ეს არის თერმორეგულაციის ფუნქცია. თქვენ ახსენეთ ტანსაცმელი, ახსენეთ დაცვა, ახსენეთ ცხელი ქვეყნების ჩაცმულობა, როდესაც მრავალფენიანი ტანსაცმლით, ცოტა ჩემთვის უცნაური კი არის, მაგრამ ნუ ალბათ მათ აჩვენა ასე ცხოვრებამ, რომ ისინი უკეთესად შეინარჩუნებენ თქვათ ორგანიზმსა და გარემოს შორის ტემპერატურის სხვაობას, ამიტომ ყველანაირად ცდილობენ, რომ შეიმოსონ ისე, რომ არ მოხდეს ტემპერატურის კარგვა, არ მოხდეს წყლის კარგვა. რატომღაც ჩვენ ვერ გავითავისეთ ის, რომ ზაფხულში წვრილბრეტელებიანი ეგრეთ წოდებული სარაფნებით თქვათ კი არ ვიაროთ უფრო და ძალიან შილიფად კი არ ვიაროთ, უფრო ცოტა დაზოგილად ჩავიცვათ, ასე ვთქვათ, აი როგორც ახსენეთ გრძელსახელობიანი, არა მარტო ბუნებაში ყოფნისას, არამედ მზის გულზე ყოფნის დროსაც. ანუ ჩვენ არ უნდა გაგვიგოს მაყურებელმა ამ შემთხვევაში, თქვენ ამას ამბობთ როგორც ექიმი დერმატოლოგი, კანის დაზოგვის თვალსაზრისით და კანზე. იცით, აი ის რუჯი და მზის ულტრაიისფერის სხივები, ეს ხილული სპექტრის ერთ-ერთი სხივებია, რომლითაც ჩვენ მზე უხვად გვასაჩუქრებს და თან მეორეს მხრივ ასე ვთქვათ ზიანსაც გვაყენებს და ამ დროს ზიანი უფრო მეტია ვიდრე დადებითი მხარე, მაგრამ უნდა დავიჭიროთ დადებითი მხარეს მომენტები და მაქსიმალურად ვეცადოთ უარყოფითი გავლენა შევამციროთ. ეს განსაკუთრებით აი ამ ბოლო ათწლეულების განმავლობაში, როდესაც მზე შევიდა განსაკუთრებული აქტიურობის ფაზაში, იცით რა, როდესაც ლაპარაკობენ, იცით, თუ ვთქვათ ფაქტებს არ დაუდებ ჩვენს მოსახლეობას, რომ მოიმატა კანის კეთილთვისებიანი და ავთვისებიანი ახალწარმონაქმნების რაოდენობამ, არ დავძაბავ სიტუაციას, მაგრამ ზოგჯერ საჭიროა კანის კიბოს რისკი გაიზარდა. 80-იანი წლებიდან მოყოლებული ყოველწლიურად ევროპის და მსოფლიოს მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიაც იმართება ყოველკვირეული, აი მაისის ბოლოს, კანის კიბოსთან დაკავშირებით. ეს არ არის, იცით, აი ვთქვათ, ექიმების ზედმეტად თავს არ იტვირთავენ ამით. ეს არის საჭირო, რომ და მოიტანა ჩვენმა ცხოვრებამ, რომ რაც შეიძლება მეტი ყურადღება მივაქცევნოთ. იცით რა, ზოგჯერ გონიათ ასე, რომ ნუ რა მოხდა, ეს მზის დამცავი ცალკე თემაა, იცით? ნუ იმიტომ რომ გონიათ, რახან მზის დამცავს წაისვავს ადამიანი, ის აბსოლუტურად დაცულია ამ მზის ულტრაიისფერის სხივების ზემოქმედებისაგან და ნუ თამამად გადის მზეზე. მზის ულტრაიისფერის სხივების ზემოქმედების განმაპირობებელი ფაქტორი და მაქსიმალური ფაქტორები, ეს არის ჰორიზონტიდან მზის სიმაღლე, ზღვის დონიდან მზის სიმაღლე, რაც უფრო 1000 მეტრით მაღლა ავდივართ, 10%-ით უფრო მეტი არის მზის ულტრაიისფერის სხივების გავლენა. ეკვადორთან სიახლოვე, რაც უფრო ახლოსა ვართ ეკვადორთან, მით უფრო მეტი გავლენა აქვს. ეს არის ოზონის შრე, რომელიც შთანთქავს
მოკლედ ალღიან ცე ყველაზე აქტიურს დაზიანების მხრივ ყველაზე აქტიურ სხივებს და ბეს სხივების თქვენ წარმოიდგინეთ 90%. Მაგრამ აი ეს 10%-იც კი რომელიც აღწევს დედამიწაზე და რომელიც ხვდება ჩვენს კანის ზედაპირზე მართალია ეპიდერმალურ შრეს, ანუ დერმამდე ვერ ჩადის ეპიდერმალურ შრეზე აწარმოებს თავის მოქმედებას, მაგრამ ესეც საკმაოდ. Რაც შეეხება ყველაზე აგრესიული გრძელტალღიანი სხივი, ეს არის ულტრაისფერი ასხივი, რომელიც დერმაში აღწევს, ეპიდერმისაც გაივლის, დერმაშიაც აღწევს და ერითენის. Ჩვენ ლაპარაკობთ ეპიდერმისზე, აი ეს რაც ზემოდან. ჩვეულებრივად აღწევს და ჩადის დერმაში. Აი ეს არის დერმა, საკუთრივ დერმა. Дерма, რომელიც არის კანის ძირითადი მაფუნქციონირებელი შრე, ასე ვთქვათ. Ბუნება ძალიან კარგი თავდაცვითი მექანიზმი მოგცა ადამიანებს აი ამ მზის გამოსხივებისაგან. Ეს არის მელანინის მარცვლები, რომელიც ზუსტად დერმაშია მოთავსებული და რომლებიც ჩაიჭერენ ამ ულტრაისფერის სხივების ა ნაწილს და მას გარდაქმნიან პიგმენტად. Zustat ez pigmenti shemdgom anu organizmis tavdatsviti mkhare shemdgom gvatslevs muk shedarebit muk sheperilobas. Da aghikmeba rogorc ruji. Aghikmeba rogorc ruji. Am dros ruji es aris organizmis damtsvelobiti reaktsia, romelis nu albat tavisi ganvitarebis manzilze 1000 tsleulobis ganmelobashi bunebam chamouqaliba adamians. Rat shekheba mtsire rujs რომელიც ვთქვათ, აი არ სცილდება რაღაც წინა ბლოკში გოგამ ილაპარაკა, მაინც და მაინც დამწრობა უნდა მივიღოთ, რომ ვთქვათ, მივიღოთ ლამაზი რუჯი, რომლითაც შემდგომ თავს მოვიწონებთ. Რუჯი ნამდვილად საჭიროა მელანოციტების აქტიურობა, რუჯს აღარ ვახსენებ, ეხლა მზესთან გარკვეული ურთიერთობა გვჭირდება. გარკვეული ურთიერთობა გვჭირდება, იმიტომ რომ თუნდაც D ვიტამინის სინთეზის არანაირად არ გამომუშავდება D ვიტამინი, რომელიც ასევე კალციუმის მეტაბოლიზმში იღებს მონაწილეობას. Ამიტომ თუ გვინდა რომ ჯანმრთელები ვიყოთ, გარკვეული რაოდენობით აი ეს მზის სხივები უნდა მივიღოთ. Გარდა ამისა, გუნება განწყობა ამ დროს გამოსწორდება და ვიზუალიზაციაც ნორმალურია. Აი როგორც ფინურმა კლევა მას დაადასტურა. ეცით მე ძალიან გამიკვირდა, ალბათ ჩვენ არა გვაქვს კლევა მაგაზე, თორემ ჩვენი ახალგაზრდებით სანამ თქვათ სხვაზე წავლენ, ისინი საკმაოდ აქტიურად სტუმრობენ სოლარიუმებს, სადაც აი ეს ულტრაისფერი ასხივებია გამოყენებული, რომელიც სწრაფ რუჯს ერითემის გარეშე, ანუ დამწვრობის გარეშე იღებს და რომელიც ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ მაგაზე. Რაც შეეხება ზის ულტრაისფერის სხივების, აი ამ ასხივების გავლენას, იცით მელანოციტები აქტიურდება. Ამ დროს მელანინი უფრო ჭარბად გამომუშავდება, მაგრამ თუ ჩვენ განსაკუთრებულად დიდი ხნის განმავლობაში, განსაკუთრებულად საშიშ ზონაში, ანუ ვახსენე სიმაღლე ზღვის დონიდან, ვახსენე მზის სიმაღლე ჰორიზონტთან მიმართებაში და ასე შემდეგ, ახლა ეკვატორთან ნუ ვერ გავაიგივებ ჩვენს ყოფას, ვერც ოზონის შრეზე ვილაპარაკებთ რამეს, ეს უბრალოდ არის ვარაუდები და აი ეს ზოგადი ინფორმაცია მთელ მოსახლეობას ახლობა დედამიწაზე. Თუ ჩვენ არ გავითვალისწინებთ აი ამ მითითებებს განსაკუთრებით მზე ჰორიზონტთან მიმართებაში, არა რომ თქვათ ეს მოსახლეობის თვის უფრო გასაგებად 12 საათიდან 5 საათამდე. Დია. Პერიოდი მიმდინარეობს არა მარტო მელანოციტების გააქტიურება, ანუ არა მარტო მელანინის გამომუშავების გააქტიურება, არამედ იქ მიმდინარეობს აი ზუსტად თქვენ თქვით, რომ რატომ გრძნობს ადამიანი თავს ცუდად, თქვათ, სისხლძარღვები ძალიან დაძაბულ მდგომარეობაში არიან. Ამიტომ შესაბამისად წნევაც წნევაზედაც შეიძლება იმოქმედოს და ზოგად გუნება განწყობაზედაც შეიძლება იმოქმედოს. გარდა ამისა, გარდა სისხლძარღვებისა, გარდა მელანოციტებისა, მზის ულტრაისფერი ასხივები, განსაკუთრებით ასხივები, იმიტომ რომ ბესხივები მხოლოდ 10%-ით აღწევენ, იცით, თავიდან კი ეგონათ, რომ აი ეს ბესხივები იყო ასე თვით მთავარი ბრალდებელი. აქტიურდებიან პოხიური უჯრედები, ლანგერჰანსის უჯრედები, რომ ვთქვათ, ეს არის ის უჯრედები, რომლებიც პასუხისმგებელი არიან, ვთქვათ,
კანის და შემდგომ ორგანიზმის იმუნურ სისტემაზე. Իմ տոնեզը խտեպավտ կվատ շեից լեպ այս զեմոքմետ է բարոմ, դեն է միս կաղ ոպիս ռեպլիկացիաշի ռաղացար գոլը բիցկի շեից լեպա չայի շալոս, հած կացլոս խատասխով ատոլոգի որը պրոցեսեպիս Կանսե, դկոյ նախսեն է դերտի սային տերսո մոմենտ, ես արիս պոտո մեղսիեր է, բայիցիտ, ռումելից կանս ակուս ծալիան արգատ կանույթարեպուլի, իսետ դոնեզի ակուս կանույթարեպուլի, ռոմ ծխորիպաշի թունդած էրտխել դամծո վիզուալոր դեպեկտ ատ աղիքու ամենիցիտ, ես արես սամիսնեք անիս ախալց արմունակնեպիս կանույթարեպիսը, պոտոմ եղ սերեպա արգավ ստավիս պունքցիաս, ասետ կոտը, ուգոցուտը խանդազմուլ ասակշի, ռոտիսա չույն լապ առակոտ դերմատոլոգեպի խանդազմուլ ասակս է, առակոքս պիզիոլոգի ուրի ասակ է, իցիտ իտե վերտխել վախսեն էպ մոսակլովաս, իմի տորոցոտը դիսկոնվորդի եկմն է բատխովնեն, անի խանդազմուլ ասակշի շետիս, ադրվան բովտետ ոստատխութմեց ալսեխը, մոտետ ոստահատից լիտան, իմի տորող ալապերի կաղախալ կաստավ իրտվեպա այս պոտո մեղսիերեպիս մեկանիսմի, դա չույն տավուսկու աղսանեպս խատասխով սախիս ծարմունակմնեպիս սախիտ։ Երդի ունդավտքակ իտեղ բաղշույպտան մի մարդե պաշի, որ ձլիս ասակամտ է բաղշույս կանիս չամուղ ալեպեպամ թարդեպա խոտ ծլամտ է, ամիտոմ որից լիտան, ռացարունդա տկատ էց էրոս սացխս դապատեպիտան շեից լեպա, ռոմ կամովիղենոտ մսիս դամցավ, իցիտրամ մսիս դամցավի սացխիս կամուղ են է բա պրոբլեմիս կադաճրա արարիս։ Պրոբլեմիս կադաճրա իս որոմ վիցոտետը չրդիլշի չվեն որմուստահատ պրոցենց վիղեպտ, ռուջիսաս հած տկատ շեից լիպա, ամիտոմ վիղոտ չրդիլշի, մագրամ, էխլա արկամովիտ է սիսերում թելիտղը վիղոտ չրդիլշի, դկենց արմոյիտ գնետ, իմ ասեմ հետը դամծրոբաս մի դամծրոբաս մի դրևտքվատ դավիցվատ այս պերիոտի, ռոմելից արիս մուծոտեպուլի, թորմետ իդան խուծատ, համդե ես չրդիլշի գոպնասաց էր էխեպա, անու արձ չրդիլշի անդրոս ուսապտվատ, դա պավշոյպսև սավուպրովդիտ, Հացարունդամսիս դամցավի ծահուսվատ արարիս ռեկոմենդիրեպուլիրոմ իս իխոս ման մի իխոս իտ անտալուս իտաբերիմ զիսխիվեմ զեմոքմետեպիս քոշ ամպերիոտ շիյախ, թորմետիտան խուծահատամդ է, դա հարաց թավարիա, դխոյ նախսենեց Սոլարիում է, բիտալիան նիշնոլովանի ամթեմաշև է խոտ, ռուդիսաց ադամիանտա գարգովուլի նացիլի, նազամ թրալիկ անիս դազոգույիստույիս, ռոմ արաղ մոշտես ուշոլոտ մզիսպի դապիրի զեմոքմետեպիս քոշտա, թիտքոս նակլեպատ դազարալ դես կանի, դա դազիան դես կանի, մուրոգործ մուսամձ է դեպել, էտապս կանի խիլավս շեմզադեպաս կանիցյաս, դա դկեն բրձանովիտրում ամաս տավիսի ռիսկեպի ապս, ռա ռիսկեպի ապսաս է, չեմ տուղաշին մոդիտես է ծուտքով, մոդիտես է կավակ էտոտ մաշին, չույն տկ Սոլարիումշի կամուկ անեպուլիա, ձիս ուլտրայիսվերի ասխիվեպի, ռումլեպից ռապ ռոչս կանապիրովեպս դա ռումելից կատիս էպիդերմալոր բարիրս դա դերմաս նիշնավսրոմ էպիդերմիսի ես արիս իսրած զեմուդան չանս կանձ է, դա սակութրիվ դերմա ամաս չյուն վերուխետավոտ, մագրամ ես արիս կանի զիրիտադիս դրուկտուրը դա գամոդիս ռոմ էսխիվեպի գայիվլիս խվելապերսան ու կանս իմ ասրասա չյուն խետավոտ, դա խվելա իմ շրես ռումելից ակմուլար զիա ծարմոտ գենի։ Դիախ, մտա սուստ ատ իսև
ați armoveps tavis ცუცაქმიანობას, როგორც დამაზიანებელ ზემოქმედებას, როგორც მზის გულზე ხანგრძლივად არასასურველ პერიოდში ყოფნა. Ამიტომ სოლარიუმებს აქვს თავისი რაღაც უთოპრივი მითითება, რომელიც უნდა დავიცვათ და მაინც სიფრთხილისაკენ მოუწოდებ. Aramat o ახალგაზრდობას, aramat ცოტა უფროსი თაობის წარმომადგენლებსაც, იმიტომ რომ ეს რუჩისადმი სიყვარული ზუსტად უფროსი თაობიდან მომდინარეობს, იცით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვესმის, რომ 80-იანი წლებიდან რუჩი აღარ არის მოდაში, მაგრამ რატომღაც ეს ფართო საზოგადოებისათვის არ იყო მაინც ყურადსაღები და აი 60-იანი წლებიდან ასე ვთქვათ შემოსული ეს მოდა არათუ შესუსტა, არამედ პირიქით გაძლიერდა და ცოტა უფროსი თაობის წარმომადგენლებს მინდა განსაკუთრებით მიმართო, ანუ ის ქალბატონები, რომლებიც ასაკში არიან, ისევ კანის ასაკს გულისხმობ ამ შემთხვევაში, მათ განსაკუთრებულად უნდა მიაქციონ თავი, რომ მეტი წინდახედულობა გამოიჩინონ, რომ არ ჩაითოს ფოტომეხსიერება და კანმა რაღაც პატარა სიურპრიზები არ მოგვემზადოს. Ჩვენ მხოლოდ მელანომაზე თუ მომცემთ ნებას, უნდა ვთქვა აუცილებლად ჩემ დერმატოლოგიურ დაავადებებზედაც, რომელიც შეიძლება გააქტიურდეს. Მოდით მოკლედ ჩამოვთვალოთ. Complet ჩამოვთვლი, იმიტომ რომ როდესაც ვთქვათ დერმატოლოგი ლაპარაკობს რომ აი არ გახვიდეთ მზეზე, მოუფრთხილდეთ მზეს, ეს არ ნიშნავს იმას რომ მხოლოდ ვთქვათ კანი დავიცვათ მისი ультраისფერი ზემოქმედების აი ვთქვათ მელანოგენეზი და ახალწარმონაქმნების გაჩენა. Კანის ბევრი ძალიან ქრონიკული დაავადება, რომელსაც გარკვეული დოზებით უხდება და ზედმეტი ზიანს აყენებს. Აქტივირდება კანის ბევრი ქრონიკული დაავადება, აქტივირდება ძალიან დაბერების პროცესი, როდესაც გერონტოლოგებმა ორგანიზმის დაბერების პროცესი შეისწავლეს, აღმოჩნდა რომ იქ ზუსტად ეს გაუწყლოება იყო ერთ-ერთი წამყვანი ფაქტორი, რომელიც მელანოგენეზი, რომელიც კანი პირველია, რომელიც იღებს აი ამ რომელი დაავადებები მწოდება, მოდით მოკლედ უთხრათ მაყურებელს. Პირველი ჰერპესი. ჰერპესი? Ეგზემა, ფსორიაზი, ნეიროდერმიტი, ნებისმიერი მატულობს ინფექციური დაავადებები, სტრეპტოსტაფილოკოკური ინფექციები, შეიძლება სოკოვანი დაავადებებიც. Ამიტომ დამსადგება. Იგივე ყველას. იგივე ყველას, როგორც ზომიერი მოხმარების. ზომიერი მოხმარების შემთხვევაში და არა განსაკუთრებულად, იცით. იცით როგორ ხდება ახლა, როდესაც ნახავენ თქვა ან ფსორიაზით, ან ექზემით, ან ატოპიური დერმატიტით დაავადებული სხვაზე ძალიან კარგად გრძნობ თავს, იცით. Აი მომიხდამ სისხლები. Ეს აცლებთ მათ მეც სითამამას, რომ ცოტა გასართონ თავიანთი ექსპოზიციის დრო, ანუ ზეზე ყოფნის დრო. Აი აქ უკვე მე რეაქცია ხდება. Ამიტომ ზომიერება არის ყველაფერში საჭირო. Da, im recomandăție bine, mi-te vine pară să ți-e cum e pe tăcut la așa paracop. Dar e de dimat, lopa. N-am dilat cu la dar la paracop, da. Mezu stadu cidrom, ce ni ma urebli să tu ses cargat snobilia. Și ni guris oritis menen, ce ni informația ze. La stavaria, me dar spune pulivaro, mi toalistine. Benes, canapirove, ce ni spravo, țelian, mego probabil. Și ce ți-a șoris, n-am dilat ce mi țelia, tcuarum, I თვალისწინებენ, იმიტომ რომ აღარ არის მზეზე ისეთი განსაკუთრებული, აი რასაც ვამბობ, ჩიშის ფაქტორი მაინც სხვა არის. წინდახედულების, მოდით ასე ვთქვათ, ინფორმირებულობა ნიშნავს წინდახედულებას ამ შემთხვევაში. Ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის, ჩვენი მეგობრობისთვის, თანამშრომლობისთვის, თქვენ ყოველთვის ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ ჩვენს გადაცემასთან და მაყურებელს უნდა შევახსენო, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ დერმატოვენეროლოგი, მედიცინის დოქტორი ქალბატონი თამარ ებანოიძე. Da, rasepkrovelia, როგორც ყველა გადაცემის დასკვნით ნაწილში, ჩვენ გვექნება კვებით შუქნიშანი. Კანის მოვლა ზაფხულში. Კანის გამოშრობის მიზეზი შეიძლება გახდეს გენეტიკა, კანის ან შინაგანი ორგანოების დაავადება, გარემო, ცხლის არასაკმარისი მიღება, ხშირი დაბანა, ცხელი შხაპი, კოსმეტიკური და ჰიგიენური საშუალებები. ოფლიანობის შესაძლო მიზეზებია: სხეულის მაღალი ტემპერატურა, სხელი გარემო, სტრესი, ფიზიკური დატვირთვა, ჰორმონული დისბალანსი, საკვები. Unde gamoviqenot antiperspirantebi mkholod oplenis shesacherblad
მაგალითად, კვირაში ორჯერ, ძილისწინ შხატის მიღების შემდეგ. Დეოდორანტები მხოლოდ უსიამოვნო სუნის წინააღმდეგ. Ყოველდღე წინასწარ დაბანილ კანზე. Სიცოცხლის გახანგრძლივება და არაგადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. Სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თმით. Აირჩიე ჯანსაღი ცხოვრების წესი. Პირადი ექიმის რჩევით. Covid შუქნიშანი, anu recomandațiile pereptan asociațiit, nici n-am simțit rom drevandel tema asta, aușeși, me unda găcașenot își auzile băli, ce odnă romelit dașii prolia să copș. Da tu ce am să obrob, să copșe, mașin pîi da pîi, zane zane ți dau îți copt, îmi dăm rom, ertim chip, chemizle, ciamo tualo, își producte bi, romelit alian să sarge bula, ce unica anistuiș, da me urăm chip, chemizle, ciamo tualo, ola își nivtiere ba, romelit alian să sarge bula, ce unica anistuiș. Marti vad tu miu, obit am ola pers, șezile ba David, od მაგალითად აუცილებელი საკვები ნივთიერებებით და კანს ძალიან სჭირდება სწორად ცილებით მომარაგება. Განსაკუთრებით დამწრობის ფაზაში. დამწრობის ფაზა ნიშნავს, რომ ადამიანის ორგანიზმი ინტენსიურად შლის ცილებს და კარგავს ცილებს. Ამიტომ ყველა ხარისხის დამწრობის დროს მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, სხვადასხვა რაოდენობით და სხვადასხვა ექვივალენტებით, მაგრამ ცილოვანი დანაკარგის შევსება. Ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი კანისათვის აუცილებელი ცხიმოვანი მჟავები, განსაკუთრებით გაუჯერებელი ცხიმოვანი მჟავები, განსაკუთრებით ომეგა 3 ცხიმოვანი მჟავა. ჩვენი კანისთვის აუცილებელია რთული ნახშირწყლების გამოყენება ჩვენს ყოველდღიურ რაციონში და არა მარტივად შეთვისებადი რაფინირებული ნახშირწყლების გამოყენება. Ეს რაც შეეხება energomatareblebs. Magram aranaklev mishnolovani gakhot is nitiyerebebi, romelits energias ar gvaqdis, magram gvaqdis sasitsotskhlo unarebs da amiton kvyat mat vitaminebi, anu sitsotskhlesan asotsirebuli nitiyerebebi. Pirvel rikshi es aris A vitamini da A vitaminis cinamorbedi karotinebi. Აუცილებლად გასათვალისწინებელია C ვიტამინი, რომელიც სისხლძარღვის ჯანმრთელობასაც უზრუნველყოფს, სისხლძარღვის კედლის მთლიანობასაც უზრუნველყოფს და განსაზღვრავს კოლაგენის წარმოქმნას, რომელიც ჩვენი კანის ჯანმრთელობისათვის, ნაოჭების რისკისათვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. Არ უნდა დაგვავიწყდეს ზოგადად D ვიტამინის როლი და კანი თვითონ მონაწილეობს მის წარმოქმნაში და მეორე მხრივ კანი არის D ვიტამინის ზეგავლენის ქვეშ. Უნდა გავითვალისწინოთ ყველა ის ვიტამინი, რომელიც ანტიოქსიდანტი, ანუ ანტიდამჟანგავია და რასაკვირველია, მათ შორის ეს არის უპირველეს ყოვლისა E ვიტამინი, ჩემს მიერ დასახელებულ A და C ვიტამინთან ერთად. Ხოლო რაც შეეხება მინერალებს, რასაკვირველია, თუთია უნდა დავასახელოთ პირველად, არ უნდა დაგვავიწყდეს სელენი, როგორც ანტიდამჟანგავი და არ უნდა დაგვავიწყდეს რკინა, როგორც ჟანგბადის მიმტანი ყველა უჯრედთან და ქსოვილთან, მათ შორის კანის შემთხვევაში. Ძალიან ბევრი ელემენტი შემიძლია კიდევ დავასახელო, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ. Ცილა, აუცილებელი ცხიმოვანი მჟავები, სწორად შერჩეული ნახშირწყლები, A ვიტამინი, C ვიტამინი, E ვიტამინი, თუთია, კინა, სელენი. Რვა ძირითადი კომპონენტი დავასახელე, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩამონათვალი არ შეიძლება გავაგრძელოთ. Მე მხოლოდ ამ პროდუქტებს ვთარგმნი და გეტყვით, რომ მაგალითად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ომეგა 3-ზე, მის წყაროთ, ცილის წყაროთ, თუთიის წყაროთ შეგვიძლია განიხილოთ თევზეული, ამიტომ კანისთვის თევზს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Მაგალითად, სოია, რომელიც გახლავთ ანტიოქსიდანტების წყარო და ფიტოესტროგენების წყარო, რომელიც კანს, განსაკუთრებით ქალის კანისათვის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. Მაგალითად, სტაფილო და აი ყველა ის პროდუქტი, რომელიც არის ყვითელი, მწვანე, ნარინჯისფერი, ეს არის A ვიტამინის წინამორბედი პროდუქტები, ისევე როგორც A ვიტამინი ღვიძლის შემადგენლობაში და ასე შემდეგ. Pomidori, C ვიტამინის წყარო და ლიკოპენი, ციცაკა, კაფსიცინის წყარო და C ვიტამინი. Მაგალითად, ანტიოქსიდანტების წყარო, შავი შოკოლადი, რეზვერატროლი და შესაბამისად წითელი ყურძენი, მწვანე ჩაი, თხილეული, ბროკოლი. Მაგრამ ახალი, რაც აუცილებლად უნდა გითხრათ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კვლევების შედეგად მიღებული დასკვნა, რომ მიკრობიოტა და მიკრობიომი იცვლება
მზის ხივების ზემოქმედების ქვეშ. Ამის შესახებ აქამდე არ იყო ცნობილი, თუმცა ახლა დადგინდა, რომ არასაკმარისმა მზის ხივებმა და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ჭარბად, არარაციონალურად გამოყენებულმა მზის ხივებმა შეიძლება დაარღვიოს ჩვენს ორგანიზმში მიკრობიომისა და მიკრობიოტას წონასწორობა და ბიომრავალფეროვნება, რამაც შეიძლება განაპირობოს ნაწლავ კანის ღერძის დარღვევა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და რაც შეიძლება გამოვლინდეს სხვადასხვა კანის სხვადასხვა დაავადების სახით და შესაბამისად მიკრობიომისა და მიკრობიოტას აღდგენა. Შეიძლება ჩვენ ბევრს საუბრობთ, რომ აღარ ღირს მაწვნის წასმა კანზე ზემოდან, იმიტომ რომ ამისთვის ბევრად უფრო დასაბუთებული საშუალებები არსებობს, მაგრამ მაწვნის მიღება ნამდვილად ღირს მაღალი სიცხის პირობებში და მზის სხივებისაგან სწორად დასაცავად თავისა, რადგან მას შეუძლია მიკრობიომისა და მიკრობიოტას წონასწორობის შეცვლა, აღარაფერს შენარჩუნება, აღარაფერს ამბობს წყლის ადეკვატურ მოხმარებას. დასაკვირველია, კანთან დაკავშირებულ კომით რეკომენდაციებს მე სეზონურად აუცილებლად ზაფხულის განმავლობაში კიდევ არაერთხელ დაუბრუნდები, თუმცა მანამდე უნდა შეგახსენოთ, რომ დღეს ჩვენ დავიწყებთ იმ თემაზე საუბარი, რაც სეზონისათვის სრულიად ბუნებრივი და აუცილებელია. ერთი მხრივ უცნაურად მიმდინარე გაზაფხული და ზაფხული ტემპერატურის მონაცვლეობით და მეორე მხრივ ფარული რისკები, რომლის შესახებაც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. ხოლო ამდენ შედობებით ჯანმრთელობას და დღესწაობას გისურვებთ.